უკვე 8 საათზე მეტია ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში თბილისის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრების ვახტანგ ცაგარეიშვილის და ხვიჩა სანაიას დაკითხვა მიმდინარეობს. ცაგარეიშვილი და სანაია მოწმის სახით არიან დაბარებულები, რა საკითხზე დაიბარეს სამართალდამცველებმა საკრებულოს წევრები ამ დრომდე უცნობია. დაკითხვის პარალელურად უწყებასთან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა აქცია მიმდინარეობს, რომლებიც აცხადებენ, რომ ხელისუფლება ოპოზიციურ პარტიებზე ზეწოლას განაგზობს. და რატი ხვისწანს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში, რომელიც საგამოძიებო ორგანოსთან იმყოფება, რატი ხომ არ დასრულებულა დაკითხვა. დიახ, ფინანსთა სამინისტროში ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრების დაკითხვა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ხვიჩა სანაიამ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური 8 საათიანი დაკითხვის შემდეგ დატოვა, ხოლო ვახტანგ ცაგარეიშვილი 5 საათის განმავლობაში კითხავდნენ. როგორც ისინი აცხადებენ, გამოძიებას შეკითხვები მათ პარტიულ საქმიანობასთან დაკავშირებით ჰქონდა. დღესვე საკრებულოს უმრავლესობის კიდევ ერთი წევრის დაკითხვა მოხდა, გელა ომანიძეს პროკურატურაში რამდენიმე საათის განმავლობაში კითხავდნენ. დღეს მთელი დღის განმავლობაში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურთან დაკითხვაზე მყოფი პირების ახლობლები და თანამშრომლები იმყოფებოდნენ. ისინი აცხადებენ, რომ საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის ერთდროულად 3 წევრის დაკითხვაზე დაბარება პოლიტიკურ ზეწოლას უკავშირდება. ჩემ საქმიანობასთან დაკავშირებით. პარტიულ საქმიანობასთან დაკავშირებით. წინასაარჩევნო პროცესთან დაკავშირებით 2010 წლის საპარლამენტო არჩევნებით და 2010 წლის ჩემი ქალაქის არჩევნები, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ ეს იქნებოდა, ეს არის ჩემი აზრით ზეწოლა, პირადად ჩემზე არ იყო ზეწოლა, მაგრამ არის ფრაქცია ერთ-ერთ ნაციონალურ მოძრაობაზე ზეწოლა ქალაქ თბილისის საკრებულოში. იმიტომ რომ იყო სხდომა, 9-ჯერ უთხარი რომ სხდომაზე ვარ წასასვლელი, საკითხი არის ჩვენი კომისიის განსახილველი და კომისიის თავმჯდომარის დაბარებული ყავთ და მე როგორც მოადგილე ეს დაბარებული ვიყავი ამდენი ხნის განმავლობაში. იყო რამოდენიმე თემაზე, ერთი შემიძლია გითხრათ, რომ აქ ასევე ფიგურირებდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ჩემი პარტიული საქმიანობა და კიდევ იყო რამოდენიმე თემა. უბრალოდ დაინტერესდა როგორ ხდებოდა, როგორ მიმდინარეობდა საარჩევნო კამპანია. ერთი კვირა არის მიზანმიმართული მისწრაფება დღევანდელ ხელისუფლებაში არსებული ძალებისაგან, რაც გინდათ ის დაარქვით, თუ გინდათ ამას პოლიტიკური ძალები დაარქვით ქართული ოცნების სახით, თუ გინდათ ძალოვანი სტრუქტურები, ფინანსური პოლიციის და პროკურატურის სახით, რაც გინდათ ის დავარქვათ, მაგრამ ეს არის მიზანმიმართული მისწრაფება იმისაკენ, რომ თბილისის საკრებულოს დეპუტატები ერთი კვირის განმავლობაში დააშინონ და ბ ზუსტად საკრებულოს წინა დღეს, ანუ გუშინდელ დღეს და დღევანდელ სხდომის დღეს ეს დეპუტატები მთელი დღის განმავლობაში აყურყუტონ სხვადასხვა საგამოძიებო სტრუქტურებში. ამას ჩვენ სხვას ვერაფერს ვერ დავარქვით. თუ არა ის, რასაც ქვია ზეწოლა თბილისის მერიაზე, თბილისის საკრებულოზე. დღეს საკრებულოს წევრების დაკითხვაზე დაბარებას უშუალოდ საკრებულოში გამოეხმაურნენ, როგორც საკრებულოს თავმჯდომარე ზაალ სამადაშვილი აცხადებს, უმრავლესობის ერთდროულად 3 წევრის დაკითხვაზე დაბარება საკრებულოს მუშაობის ხელშეშლისკენაა მიმართული. სამადაშვილს ფრაქცია ქართული ოცნება თბილისის წარმომადგენლებმა უპასუხეს. გიორგი მუსხელიშვილი აცხადებს, რომ საკრებულოს 3 წევრის სხდომაზე არ ყოფნა ბევრს არაფერს ცვლის. აშკარაა, რომ ადგილი აქვს საკრებულოს მუშაობისთვის ხელის შეშლას. ყველაზე უფრო უხეში, ყველაზე უფრო თავხედური ფორმით. მე მოუწოდებ საზოგადოებას, მე მოუწოდებ სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებს, მე მოუწოდებ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან ერთად საქმიანობენ საკრებულოში და წარმოადგენენ სხვადასხვა პარტიებს, ხმა აიმაღლონ ამის წინააღმდეგ. იმიტომ რომ ის რაც ხდება დღეს ჩვენს მიმართ არ არის გამორიცხული, იგივე განმეორდეს მათ მიმართაც, თუ კი მათ გაუჩნდებათ განსხვავებული მოსაზრებები. საკრებულოს წევრი არ თავისუფლდება საგამოძიებო ორგანოებთან თანამშრომლობისგან. იქ არის, იქ მიმდინარეობს მოწმის სახით არის ეს ხალხი მისული იქ, მიმდინარეობს ელემენტარული შეკითხვები, რომელზეც მათ პასუხი უნდა გასცენ. და მე პასუხად ვეთყვი ნაციონალურ მოძრაობას იმას, რომ ამ სახით ასე დემოკრატიული სახით დაკითხვა მათ დროს არასდროს არ მიმდინარეობდა. მომენტალურად მიდიოდა ადამიანის დატუსაღება, როგორც კი რომელიმე საგამოძიებო ორგანოში აღმოჩნდებოდა ვინმე. თუ აცადეს კიდე, თუ დაასტიდნენ კიდე იქამდე მისვლას. დღესვე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში შემოსავლების სამსახურის ყოფილი უფროსის ჯაბა ებანოიძის დაკითხვაც განხორციელდა, როგორც ჯაბა ებანოიძემ 3 საათიანი დაკითხვის დასრულების შემდეგ განაცხადა, გამოძიებას მასთან შეკითხვები ერთ-ერთ კომპანიასთან საგადასახადო ხელშეკრულების გაფორმების თემასთან დაკავშირებით ჰქონდა.
თემა არ ეხებოდა არც ერთ ჩემ წინა დაკითხვას. თემა ეხებოდა ერთ-ერთი კომპანიისათვის გაკეთებულ საგადასახადო შეთანხმებას და ძირითადად დაკითხვის შინაარსი იყო რა პროცედურა არის საჭირო იმისათვის შეთანხმება განხორციელდეს და უბრალოდ მივეცი ჩვენება პროცედურის შესახებ. რომელ კომპანიას ესაუბრებთ? კომპანია ჯერ ვერ დაგისახელებთ, იმიტომ რომ მიმდინარეობს გამოძიება. შეგახსენებთ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრების დაკითხვების საკმაოდ ხშირი მოვლენაა. ბოლო ერთი თვის განმავლობაში საკრებულოს უმრავლესობის რამდენიმე წევრი სხვადასხვა საქმესთან დაკავშირებით დაკითხეს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში მიმდინარე დაკითხვის შესახებ რატი ხვისთანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა რატი. თბილისი 10 რაიონად დაიყო საკრებულოს